დამწვარი 100-მდე ავტომობილი, ჩამწვრეული მაღაზიებისა და საცხოვრებელი სახლების ფანჯრები და ვიტრინები, ათობით დაშავებული ადამიანი, დაზიანებული შუქნიშნები, ჯებირები, აყრილი ქვაფენილი. ასეთია 12 მარტის ღამე ბათუმში განვითარებული მოვლენების შედეგები. ამ დროისათვის ვითარება ქალაქში სტაბილურია. სულხან მესხიძე იმყოფება აჭარის მთავარ სამმართველოსთან და ის დეტალურად მოგვაწვის ინფორმაციას, რა ვითარება ახლა ადგილზე. სულხან, გისმით. Diakshinaga Sakmeta Samminisos, Ajaris Tavaris Sammartvelos, Shenobisin, Mdgomareoba Amitabze, Stabiluri Aris, Aka Mokalakebi, Agharim Kopebian, Momkhtari Incidenti, Dan 24 Saatis, Shemdegac, Batumi, Movlenebis Epicentrshi Aris, Aka Mteli Dghis Ganmaulobashi, Sajero Mokhelebi, Aseve Adgilobrivi Mtavrobisa da Centraluri Mtavrobis Tsarmomadgenlebi, Modiodnen, Gaketsda Areti, Shepatsebebi, Ganzkhadebebi, აქ ადგილზე იმყოფებოდნენ ასევე დაკავებულების მშობლები. ისინი გუშინ ინციდენტის დროს აყვანილი პირების პირებთან გასაუბრებას ცდილობდნენ, თუმცა მათ ამის შესაძლებლობა არ მიეცათ. აცხადებდნენ, რომ არც შესაბამისი ინფორმაცია მიეწოდეს სამართალდამცავებმა, რაც მათი პროტესტის მიზეზიც გახდა. ჩემი შვილები არიან ბერიძე ალიკო და ბერიძე სულხანი. ისინი არაფერ შუაში არ არიან, დილით უბრალოდ მოყვენა სვამები იყვნენ და ალბათ იფიქრეს, რომ დაკავებული არის ახლა. დაკავებული არიან და არც მეუბნებიან, სად არიან, სათხავ დაკავებული, რა მოხდა, რა გააკეთეს შვილებმა. არაფერი არ ვიცი, რისთვის დააკავეს, რა მოხდა. დაკავშირდათ რა მდგომარეობაში, გითხრათ იმ დილით 7-ის ნახევრამდე მესაუბრებოდნენ შვილები, დედა კარგად ვარ, არანაირი პრობლემა არა, აქციაზე არ ვარ. 7 საათის მერე უკვე აღარ პასუხობენ ტელეფონზე. ამდილას ურეკავ და არც ტელეფონზე პასუხობს არაფერი. სახში მივედი მასთან ბინაში, არც ბინაშია. სად ნახეთ 11 საათზე აქციაში მოეწერა და 11 საათზე სახში იყო ჩემთან მოსული. შემდეგ ბინაში გადავიდა ნინოშვილზე. და მაგის შემდეგ არაფერი არ ვიცი ჩვენ. არა, ურეკავთ არც კავში და არაფერი. გაქვთ ინფორმაცია რომ დაკავებული? ახლა რა უნდა იფიქრო მე გეკითხები. ხო უნდა იყოს ახლა სია ვინყავთ, ვინ არა დაკავებული გვარები ხო უნდა იყოს? ხალხი მოსული ტირის. რას ნიშნავს? ჯერამათი მოქცევა. ფიქრობ, რომ აქ რაღაც ძალები ამას ამწვავებდნენ და შემდეგ ნახეთ ალბათ, რომ იქ ბათუმელი არ მგონია რომ რომელიმე იყო, იმიტომ რომ ქალაქი თვითონ შვენდება და ადამიანი, რომელიც ესეთ ვანდალურ ფაქტებს აწყობს, არ შეიძლება ეს უბრალოდ იყოს ბათუმელი, ჭეშმარიტი ბათუმელი და საერთოდ ამ ქვეყნის მოქალაქე. თქვენ გუშინ დაინახეთ, რომ ბოლომდე მაქსიმალურად პრაქტიკულად სამართალდამცავი ორგანოები შეესადეთ, რომ რაღაცა ესეთი არაპროპორციული ძალა არ გამოიყენებინათ. ამიტომ ამ შემთხვევაში მე მგონია, რომ უბრალოდ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე პრევენციისთვის ზოგადად არის გარკვეული გადაადგილება ცალკეული, ესე ვთქვათ, ეკიპაჟების და ნაკლებად გონია, რომ კონკრეტულად ეს შეიძლება იყოს იგივე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სპეცნაზი და იყოს ჩაულებრივად ან საპატრულოს ან პოლიციის, ესე ვთქვათ, ეკიპაჟები. რომელიც თავისუფლება მოსილების განხორციელების თვალსაზრისით ძალიან განსხვავებული არის, ამაში მე მგონი დამეთანხმები. ასე სპონტანურად ხო არ ხდება უამრავი ხალხის მოგროვება ერთ წუთში, ქვებით შეარაღებული, ტომრებით მოქონდათ ქვები, დაზიანებული არის მოქალაქეები, უმაღლეს საბჭოს დეპუტატი თავგატეხილი არის. საიდან იძღებს ეს საფუძველს, რა მოხდა, ვინ დგას ამის უკან? ეს ნებისმიერ მოქალაქეს აინტერესებს, ამას დეპუტატი რა თუნდა. დიახ, როგორც გითხარით უკვე, ტბელაბუსელიძის ქუჩაზე მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილური არის. ქალაქი თითქმის ჩვეულ რიტმს უბრუნდება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გუშინ დაახლოებით ამ დროისათვის საკმაოდ დაძაბული ვითარება იყო ბათუმში. აქციის მონაწილეები საკმაოდ ხმაურიანი განცხადებებით გამოდიოდნენ, იყო როგორც სიტყვიერი, ასევე ფიზიკური დაპირისპირებაც. როგორც მაყურებლისთვის ცნობილი არის, რამდენიმე ავტომობილიც კი დაიწო აქ ტერიტორიაზე. მხარეები რამდენჯერმე დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. დაზიანდა ასევე ინფრასტრუქტურა, განადგურდა საგზაო ნიშნები, ასევე შუქნიშნები. ბათუმის მერიის წარმომადგენლები მთელ დღის განმავლობაში ცდილობდნენ დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენას. სამდასუფთავების სპეცტექნიკა და მობილური ჯგუფები მთელი ღამის განმავლობაში იყო მობილიზებული. კონკრეტულად სამუშაოების დასუფთავების სამუშაოების შესრულება დაიწყო დილის 5 საათიდან. პირველ რიგში დალაგდა პლაზის მიმდებარე ტერიტორია, საიდანაც დაიწყო აქცია გუშინ მოგეხსენებათ.
დღეს თილიდან გაგრძელდა აბუსერიძის ქუჩაზე და პოლიციის მთავარი სამმართველოს მიმდებარე ტერიტორიებზე. ეტაპობრივად განხორციელდა გადარეცხვითი სამუშაოები და ჯერ კიდევ მიმდინარეობს, რასაც ქვია, დასუფთავების სამუშაოები. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ტბელ აბუსელიძის ქუჩაზე ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარ სამმართველოსთან მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილური არის. აქ მოქალაქეები თითქმის აღარ იმყოფებიან, აქციის მონაწილეები ახლობლებიც აღარ იმყოფებიან. ვითარება საკმაოდ სტაბილური არის, ქალაქი ჩვეულ რიტმს უბრუნდება. ამ დროისათვის ჩემი ინფორმაციით დაკავებულებს ხვდება სახალხო დამცველის აპარატის აჭრის წარმომადგენლობა. ჩვენ ადგილზე ვრჩებით ბუნებრივად, ასევე ჩვენი გადამღები ჯგუფები და მოვლენათა განვითარებით უკვე ჩვენს მაყურებელს დამატებით ინფორმაციას მაცნეს ხვალ ხვალინდელ გამოშვებებში მივაწვდით.